როდესაც უკვე ფაქტის წინაშე ხარ, შენი შვილი გზას აცდა. იზოლაცია პოლიციით იქნება ესა თუ ოჯახით თუ სხვა რაღაცით, მაგრამ იმედიანი. იზოლაცია ისე კი რომ დავმარხოთ ბალხში. გაივლის ეს 1-2 წელიწადი. შენ კაცი დადგები მაინც. რა უნდა გააკეთოს მშობელმა, რომ ბავშვის კარგ ადამიანად გაზრდას ჩაუყაროს საფუძველი? ნამდვილი აზრდა საკუთარი თავის აღზრდაში მდგომარეობს. ვერ წარმოუდგენიათ ხოლმე, რომ მისი შვილი ცუდ ქცევებში არის გამოჭერილი. ბავშვი დაბრუნდა სკოლიდან. ვეკითხები, რა ამბავი იყო სკოლაში? ყველაფერი კარგად. არ მიამბო. ეს ნიშნავს იმას, რომ მე უკვე შეცდომას ვუშვებ. მამა უნდა იყოს მოულოდნელობა ოჯახში. მამა მოვიდა, მამა და გარბიან ბავშვები კარებთან. მამა მოვიდა, იმიტომ რომ ცხოვრება შეიცვალა სახლში. გიყვარდეს შენი ცელქი ბავშვი. სიცელქე მარილია ჩვენი ბავშვებისა. რა არის დღეს თანამედროვე მშობლის აი ყველაზე დიდი პრობლემა? დამიჯერებენ რომ მშობლები, ვეტყვი რა უნდა გააკეთო. უთხარით.